და დღეს ხომ თავარი თემები საქართველოს მომავალი ელჩების გვარები პარლამენტში გადააგზავნეს. პრეზიდენტმა საკანონმდებლო ორგანოს ელჩების 7 კანდიდატურა წარუდგინა. ამერიკა, ბელგია, ავსტრია, იტალია, ჩეხეთი, ლატვია, უკრაინა. ეს ის ქვეყნებია, სადაც დიპლომატიურ მისიებს ახალი ხელმძღვანელები ეყოლებათ. ყოფილი ელჩების ნაწილმა თანამდებობა საკუთარი სურვილით დატოვა. ნაწილი კი როტაციას დაექვემდებარა. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩის თანამდებობაზე დასამტკიცებლად პარლამენტს ექსპერტ არჩილ გეგეშიძის კანდიდატურა უკვე გადაეგზავნა. მეცხრე არხთან საუბარში არჩილ გეგეშიძე ამბობს, რომ მისი კანდიდატურის მხარდაჭერას როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წევრებისგანაც მოელის. ამას მნიშვნელოვნად განაპირობებს ის შეხვედრა, რომელიც შედგება პარლამენტში ფრაქციასთან ან კომიტეტში. იმის და მიხედვით თუ რამდენად დაკმაყოფილებიან ჩემი პასუხებით, ალბათ ამით იქნება განპირობებული მათი მხარდაჭერა. არ მგონია რომ აქ რაღაც ისეთ იდეოლოგიურ მომენტს კონდეს ადგილი და ამის გამო პასუხების და მიუხედავად თქვათ ხარი არ დამიჭირონ. პრეზიდენტმა პარლამენტს განსახილველად ასევე ბელგიის სამეფოში საქართველოს ელჩად და ევროკავშირში ქვეყნის წარმომადგენლის თანამდებობაზე ნატალია საბანაძის, უნგრეთში ზაზა კანდელაკის, ლატვიაში თეიმურაშ ჯანჯალიას, ხოლო ავსტრიასა და ეუთოში საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობის ხელმძღვანელად კონსტანტინა ზალდასტანიშვილის კანდიდატურები წარუდგინა. ჩეხეთის რესპუბლიკაში ელჩად წარდგენილია ზაალ გოქსაძე, უკრაინაში მიხეილ უკლება, იტალიაში კახასი ხარულიძე. საგარეო უწყებაში განმარტავენ, რომ ელჩობის კანდიდატები პროფესიული გამოცდილების მიხედვით შეარჩიეს. ისინი შერჩეული იქნა მათი კვალიფიკაციის, კომპეტენციის, საქმისადმი დამოკიდებულების მიხედვით. იმედია, რომ პარლამენტში დროულად ჩატარდება პროცედურები და ისინი შეუდგებიან თავიან საქმიანობას. ელჩების დამტკიცებასთან დაკავშირებულ პროცედურებზე განცხადებები დღეს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში გაკეთდა. სერიოზული კანდიდატები არიან წარმოდგენილები, იმ თვალსაზრისით ყველა მათგანს აქვს დიპლომატიური გამოცდილება. მათ ექნებათ, რა თქმა უნდა, საკომიტეტო მოსვლებს გაივლიან, ამავდროულად იქნება უმრავლესობის ფორმატში, ვფიქრობთ, რომ უმრავლესობის ფორმატში შეხვდებით და არა ფრაქციებით. განიხილავენ კომიტეტები, განიხილავს უმცირესობის უმრავლესობა და მოგვიანებით მოახსენებთ. ელჩობის კანდიდატებს საპარლამენტო კომიტეტები მომავალ კვირას შეხვდებიან.